ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარეს მეორე მოადგილე ეყოლება საკითხს. კენჭი დღეს რიგარეშეს ხდომაზე უყარეს. ხმათა უმრავლესობით გადაწყდა, რომ ირაკლი ჭეიშვილს მეორე მოადგილე ეყოლება. ცნობილია, რომ საკითხს მხარი ოპოზიციასთან ერთად რესპუბლიკურმა პარტიამაც არ დაუჭირა. ფიქრობენ, რომ მეორე მოადგილის საჭიროება დღეს საკრებულოში არ დგას. რაც შეეხება კანდიდატს, თუ ვინ დაიკავებს ახალგაჩენილ თანამდებობას, ჯერჯერობით უცნობია. თუმცა ერთ-ერთ ვერსიად ლაშა სირაბიძე განიხილება, რომელიც ინფრასტრუქტურის კომისიას ხელმძღვანელობს. რეგლამენტის მიხედვით იმ შემთხვევაში, თუ კი ირაკლი ჭეიშვილი თანამდებობიდან გადადგება ახალი თავმჯდომარის არჩევამდე, მოვალეობას ის მოადგილეში ასრულებს, რომელიც საფინანსო სფეროს კურირებს. საერთოდ წარმოუდგენელია, რა უფლება მოსილებები უნდა განახორციელოს საკრებულოს მეორე მოადგილემ, რომელიც კურაციის სფეროებიც კი შემოიღო, მაშინ როდესაც საქართველოს კანონი გვეუბნება, რომ კურაციის სფეროები არ არის როგორც ასეთ მოადგილეების საქმიანობა. მთავარია ის, რომ დღეს ქართული ოცნება ცდილობს, რომ კიდევ ერთი ადამიანი შეიყვანოს საკრებულოს ბიუროში და შესაბამისად მეტი ძალა გამოაჩინოს გადაწყვეტილების მიღების პროცესში.